ამ რუბრიკაში პერიოდულად მიმოვიხილავთ ქვეყნის გამართული ფუნქციონირებისთვის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი კომპონენტის საგზაო სისტემის მდგომარეობას, გამოწვევებს და მიმდინარე პროექტებს. სიმბოლურია, რომ 10 დეკემბერი ასევე გახლავთ მეგზევეების პროფესიული დღე და ახლა გადაცემის სტუმართან ერთად შევაჯამებთ წლის ყველაზე მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტებს და ასევე ვისაუბრებთ ბიზნესსა და გეგმებზე. სტუმარი კი გახლავთ ირაკლი ქარსელაძე, საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარე. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. დილამშვიდობის. გილოცავთ ამ დღეს და ვითხარით ამ დღის შესახებ, ზოგადად როდიდან იღებს სათავეს და როგორ აღინიშნება საქართველოსი მეგზევეების პროფესიული დღე. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად დღეს არის მეგზევის პროფესიული დღე და ყველა მეგზევეს ამ დარგში დასაქმებულ ადამიანს ნებისმიერი კუთხით იქნება ეს მშენებელი, იქნება ეს ინჟინერი პროექტანტი და რა თქმა უნდა საავტომობილო გზების დეპარტამენტის სრული კოლექტივი ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს. მნიშვნელოვანია ეს დღე იქცა გარკვეულწილად შემაჯამებლად გარკვეული წლის განმავლობაში გაწეული საქმიანობის სამწუხაროდ პანდემია აქაც ნეგატიურ ზეგავლენას ახდენს ვინაიდან წლების განმავლობაში და ბოლო წლებში გამორჩეულად ხდებოდა ამ დღის აღნიშნა როგორც მიღწევების გაცნობის ასევე სხვა ძალიან სასიამოვნო დამსახურებული მეგზევეების დაჯილდოებით ახალგაზრდა მეგზევეების გამორჩევით და ასე შემდეგ მაგრამ წელს სამწუხაროდ მომავალი წლისთვის გადაინაცვლა გასაგებია ნუ პანდემია კი მომავალ წელს ასე თქვა ორმაგად აღნიშნავთ იმედია უკვე მოკლედ პანდემია თქვენს ახსენეთ ვიცით რომ პანდემიის პერიოდში საგზაო სამუშაოები არ შეჩერებულა ალბათ, მაგრამ ალბათ იქონია ზეგავლენა. როგორი არის თქვენი წინასწარი ათვლილი გეგმების და გაწეული სამუშაოს თანხვედრა? არის შემორჩენა თუ ისევ იმ გეგმის მიხედვით გრძელდება სამუშაოები? დიახ, ნამდვილად ასე არის და ბუნებრივიც არის, რომ პანდემია შესაბამისი გავლენა ქონდა, თუმცა არც ერთი დღე არ შეჩერებულა არც ერთი სისტემური პროექტი, რომელიც მაგისტრალური გზების მშენებლობას ემსახურება. მიუხედავად პანდემიისა, პრინციპში წლევანდელი წელი ნამდვილად გამორჩეული იყო ამ მიმართულებით. უპრეცედენტოდ, ასე ვთქვათ, 70 კილომეტრამდე მაგისტრალი იხსნება წელს, უკვე 46 კილომეტრი ამ 70-დან უკვე გახსნილია, ჯერ კიდე საფხულში მოხდა ეს. რომელმაც ძალიან ბევრი ხალხი გაგვაბედნიერა, მოდი პირდაპირ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ნამდვილად. ეს იყო ჯაპანალანჩხუთის მონაკვეთი, რომელიც ყველაზე დასახლებულ, ასე ვთქვათ, ჭიდრო დასახლებულ ადგილს გვერდსულის. ეს იყო ქუთაისის შემოვლითი 19 კილომეტრი და მიმდინარეობს აქტიური სამუშაოები იმისათვის, რომ მთლიანად 41 კილომეტრი უკვე წლის ბოლოსთვის, ანუ შემდეგ წელს უკვე გახდეს ხელმისაწვდომი მოსახლეობისთვის და რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ყოველას ფავორიტი ეს არის ხაშურის შემოვლითი გზა, რომელიც ნამდვილად 13 კილომეტრიანმა გზამ ბევრად, ბევრად უფრო დიდი ეფექტი მოიტანა, ვიდრე მხოლოდ 13 კილომეტრია. და ემოციები, მოდი ესე ვთქვათ. კი ბატონო, კი ბატონო, ეს არის და რა შეეხება ტემპს, ნამდვილად უფრო მეტ პროგრესს გეგმავდით ბუნებრივია, თუმცა რა შეეხება საბიუჯეტო შესრულებებს, აქ პრინციპში ჩვენ გადავაჭარბებთ, უკვე გადაჭარბებული გაქვთ დამტკიცებული ბიუჯეტის მიმართებაში, მაგრამ ნამდვილად გადავაჭარბებთ იმ თავდაპირველ ბიუჯეტს, რომელიც გასული წლის ბოლოს, ანუ პანდემიამდე იქნა დამტკიცებული, მნიშვნელოვნად, სადაც მნიშვნელოვანი წილი სწორედ მოდის მაგისტრალური გზების მშენებლობაზე, სადაც რიკოთის მონაკვეთი რომ ავიღოთ, მხოლოდ 53 გვირაბიდან 39-ზე მიმდინარეობს სამუშაოები, 96 ხიდიდან 53 ხიდზე მიმდინარეობს, 5 გვირაბი უკვე გაჭრილია და ასე შემდეგ. მაგრამ რა თქმა უნდა, პანდემიას და გამორჩეულად ვიტყოდი, რომ პირველ და მეორე ტალღას თავისი გავლენა აქვს იმ კუთხით, რომ გაცილებით უფრო მეტი. კი ბატონო, მოდი ხა დეტალებზე გადავიდეთ. აი რიკოთის მაგისტრალი ახსენეთ თქვენ. ესე იგი, რა სურათ მოგცემს ეს საბოლოო ჯამში? რამდენად შეამცირებს ეს დროს დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის? როგორ ითვლით თქვენ ამას და საბოლოო ჯამში რამდენხნიანი პროექტია ეს, როდის დასრულდებოდნიანად? დიახ, ანუ იმ მიღწევით, რაც თქვით, რომ გაისათ უკვე 70 კილომეტრის გახსნის შედეგად 5 საათიდან 4 საათში იქნება, ანუ 1 საათს დაიზოგება თბილისი ბათუმის მიმართულებაზე.
ასევე რიკოთის მონაკვეთი არის პრინციპში ყველაზე მნიშვნელოვანი მონაკვეთი აღმოსავლეთ დასავლეთ ერევანში. ესე იგი, ეს თქვენ ჩავთვალეთ ახლა დამატებული ამას ქუთაისის შემოვლითი გზაც. ხო, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ხოლო რიკოთის მონაკვეთი არის უკვე ნამდვილად ყველაზე მნიშვნელოვანი მონაკვეთი, 51 კილომეტრიანი მონაკვეთი, მთლიანად წითელი ხიდიდან სარფამდე მიმართულებით და რეალურად რიკოთის დასრულების შემდეგ, სადაც ძირითადი სამუშაოები უკვე გეგმავთ რომ 22 წელს დავასრულოთ, მაგრამ რა თქმა უნდა ამ ეტაპზე პანდემიის გათვალისწინებით, მაგრამ რა თქმა უნდა პანდემია მნიშვნელოვნად იქონიებს გავლენას ამ ყველაფერზე. ასეთ შემთხვევაში უკვე 8 საათის ნაცვლად, რომელიც წითელი ხიდიდან სარფამდე ჭირდება ამჟამად, უკვე შესაძლებელი იქნება ყველა მონაკვეთის დასრულების შემდეგ 4-4.5 საათში, ანუ რეალურად იცვლება ქვეყნის, ასე ვთქვათ, საგზაო ინფრასტრუქტურა და ქვეყანა ფაქტიურად სხვა ინფრასტრუქტურულ დონეზე ადის. ნახე, ჭირდება 4 საათი და კოლოსალური რაოდენობის ნერვები. ეს ცხოლებს კარგად ესმით, რთულია. ამაში შენ უფრო დაგეჯერება. რეჟიმში მუშაობ, გადაადგილება და ნებისმიერ დღეს გაკარგინებს, ოდესაც გზავრობ. კი ბატონო, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც ამბობ და ხაზგასასმელია, რომ ყველა ჩვენი პროექტი და ყველა ის მშენებლობა, რაც ხორციელდება, არის საერთაშორისო საგზაო უსაფრთხოების სტანდარტის დაცვით, ანუ ნამდვილად აბსოლუტურად ჭეშმარიტებას ბრძანებთ, რომ არ არის მხოლოდ დრო, მაგრამ არის თუ რამდენად უსაფრთხოდ მგზავრობ და სწორედ ეს ასეთი ტიპის მაგისტრალური გზები იძლევა საშუალებას, რომ მაქსიმალურად უსაფრთხოების დაცვით, ასევე მაქსიმალური კომფორტით მოხდეს გადაღება. კი ბატონო, მე მინდა რომ შეიძლება მეტი დიდი პროექტი მოვასწროთ ჩვენი საუბრისა და ქვეშეთი კობის გზაზეც უნდა ვისაუბროთ, რომელიც არის მრავალწახნაგოვანი გვირაბებით, არის ხიდებით და ასე შემდეგ. აქ რა მდგომარეობა, როდის ველით დასრულებას, რა ფაზებია და რა შენდება? ნამდვილად ჩვენ ძალიან საინტერესო დროში ვცხოვრობთ, როდესაც საუკუნის პროექტი არის რიკოთი ნამდვილად და ისტორიული პროექტი არის ქვეშეთი კობი, პროექტი რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ აღარასდროს იმ მიზეზებით, რა მიზეზებითაც დღეს წლის განმავლობაში 90 და 98 და მეტი დღით იკეტება გზა უკვე ყაზბეგის მუნიციპალიტეტს, სტეფანწმინდას, იქ დასახლებულ მოსახლეობას უკვე აღარ ჩაეკეტოს ამ მიზეზებით, კლიმატური პირობების გამო გზა. ეს არის დაახლოებით 1,200,000,000-ზე მეტი ჯდება აღნიშნული პროექტი, რომელიც ითვალისწინებს 12 კილომეტრიან მისასვლელ გზას და 9 კილომეტრიან გვირაბს, გვირაბი რომელიც არის 15 მეტრის დიამეტრით და ნამდვილად ქვეშეთი კობის გვირაბი. ერთ-ერთი ყველაზე გრძელი გვირაბია რეგიონში, თუ სწორად ვიცი. რეგიონში ცალსახად. გულისხმობ ამიერკავკასიას, მაგრამ თვითონ 15 მეტრიანი დიამეტრის გვირაბები ასევე არ არის ბევრი მსოფლიოში და ეს გვირაბი თავის ღირსეულ ადგილს მსოფლიოს მსგავსი უზარმაზარი ტიპის გვირაბებს შორის ნამდვილად დაიკავებს ღირსეულ ადგილს. რაც შეეხება ეფექტებს, არის უზარმაზარი, მინიმუმ 1 საათით შემცირდება უკვე თბილისიდან სტეფანწმინდამდე გზა და აღარაფერს ვამბობ, რომ გუდაურამდე ფაქტიურად სხვა ახალი თვისობრივად ახალი ტიპის ტურისტი, ანუ ერთდღიანი ტურისტი მიემატება, რომელიც იქნება. აბა ისრიალებს და ჩამოვა. ძალიან კარგი. სანაცვლოდ მაინტერესებს ძალიან ეს ითვალისწინებს და ერთება სწორედ გუდაურამდე და აი თქვენ რასაც ზანოთ საგზაო უსაფრთხოების კუთხით, ნამდვილად დღეს რაც გუდაურში ხდება, ეს არ არის არანაირი სტანდარტი, როდესაც დასახლებულ ზონაში ხდება მაგისტრალური გზის, ასე ვთქვათ, არსებობა და სწორედ ეს გზა იქნება იმის შესაძლებლობა, რომ აღარ მოხდეს უკვე არის უბედური შემთხვევები, რომელიც ხდება, აღარ ჩაიკეტოს გზა. 10 სოფელი, სადაც ეს გზა გაივლის, უკვე შეძლებენ მედიკამენტების, სამედიცინო მომსახურების, ელემენტარული საჭიროებების დაკმაყოფილებას უკვე ზამთრის პერიოდშიც კი, რასაც დღეს აბსოლუტურად არიან მოწყვეტილი და რაც მნიშვნელოვანია, გუდაურზე ვისაუბრეთ და პლუს ამას ეს 10 სოფელი პოტენციურად არის ახალი გუდაურები, ახალი განვითარების პერსპექტივები, ტურისტული კერები, საოცარი პოტენციალი და შესაძლებლობა. ნამდვილად საინტერესოა, მოდი რომ შევადაროთ ეს ორი პროექტი, ორივე ძალიან საინტერესოა და ალბათ რთულად შესასრულებელი. აი ამ მუშაობის პროცესში ყველაზე რთული რა არის? თუნდაც ახსენეთ თქვენ გვირაბი, მაგრამ არის რთული რელიეფი ორივეგან.
ვისა გვირაბი თუ ხიდი ხო რომელი უფრო რთულია? ხიდებიც საჭიროა და გვირაბებიც საჭიროა. ეს მსგავსად იმ ფილმისა არის, გააჩნია რა შემთხვევაში. ანუ როგორ გვირაბზე და როგორ ხიძე, როგორ გვირაბზე და როგორ ხიძე საუბრობთ. თუმცა ძალიან საინტერესო სეგმენტი. დაგეთანხმებით რომ ორივე პროექტი არ არის მხოლოდ პროექტი, არ არის მხოლოდ მაღალ ბიუჯეტიანი პროექტი, ეს არის ძალიან რთული პროექტი, ასეთი სირთულის პროექტი. ჩვენს ქვეყანაში და რეგიონში არ განხორციელებულა ამიერკავკასიას გულისხმობ ამ შემთხვევაში. ალბათ ენგურჰესის მერე, ხო? იქ კიდე სხვა სპეციფიკა არის, იქ კიდე სხვა სპეციფიკა და ნამდვილად ეც არის გამოწვევა. თუმცა ამ გამოწვევის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ მზად, მზად არა მხოლოდ ჩვენი საკუთარი რესურსით, არამედ ეს არის ის საერთაშორისო მხარდაჭერა, რომელიც ამ პროექტებს გააჩნია, ეს არ არის მხოლოდ ფინანსური მხარდაჭერა, ეს არის მაღალი დონის ინჟინერების, მაღალი დონის ექსპერტების, დარგის წარმომადგენლების ჩართულობით და რეალურად კომპანიების, საერთაშორისო კომპანიები არიან დასაქმებული უზარმაზარი გამოცდილებით, ასევე საზედამხედველო კომპანიები, ასევე საერთაშორისო უზარმაზარი გამოცდილების მქონე კომპანიებია, სადაც თერიგ შემთხვევაში მოთხოვნილი არის სწორედ იმ ტიპის გამოცდილება, რაც ამ პროექტებს ჭირდება, როგორც ხიდებზე, ასევე გვირაბებზე, თვითონ გზაზე. და მთლიანობაში შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილად მზად ვართ ამ დიდი გამოწვევისთვის, ნამდვილად სახეზია შედეგი, როდესაც ვგზავრობ დასავლეთისკენ და სპეციალურ საბურგმანქანას ვადაზე ადრე ველოდებით უკვე იანვარ-თებერვალში, მიუხედავად პანდემიისა მოხერხდა და ეს მანქანა ჩამოვა. მოგვეცით პირობა, რომ რო ჩამოვა, გადაგვაღებინებ და გვანახებთ რა სამუშაოს ასრულებს. აუცილებლად, აუცილებლად. მოსკენ წავიყვანოთ ახლა საქმე, ვადები გვაინტერესებს 2021 წელს რომელი პროექტები დასრულდება და რა გაიხსნება. ისე იგი 2021 წელს უკვე 70 კილომეტრს გეგმავთ რომ დავამატოთ. პირველი ლოტი ეს არის სამტრედია გრიგოლეთის პირველი მონაკვეთი, ანუ საუბარი არის უკვე დაფნარიდან აღარ მოგვიწევს არსებულ გზაზე გადასვლა გახსნილი მაგისტრალით, არამედ უკვე პირდაპირ 84 კილომეტრის ზესტაფონიდან ლანჩხუთამდე იქნება ოთხზოლიანი ჩქაროსნული მაგისტრალი, 110 კილომეტრის სიჩქარე დაშვებული საერთაშორისო სტანდარტების სრული დაცვით. ეს არის უმნიშვნელოვანესი მიღწევა და ნამდვილად პირდაპირ დაეტყობა, მსხოვლებს ძალიან კარგად ესმით, რაზე ვსაუბრობთ, მათ შორის და ასევე გეგმავთ, მიუხედავად პანდემიის გამოწვევებისა, მიუხედავად სხვა მრავალი გამოწვევისა, ძალიან რთულია ბათუმის შემოვლითის პროექტი, მაგრამ აქაც ამ მოცემულობისთვის გეგმავთ, რომ 2021 წლის ბოლოსთვის ესეც დასრულდეს, რაც საშუალებას მოგცემს, რომ უკვე ბათუმს ავარიდოთ სატრანზიტო. ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა. მოგეთ წარმატებები თქვენ პანდემიურ ჩაივლის ერთად ვიგრიალოთ, ვიტყვი ამ სიტყვას. 110 კილომეტრ საათს სიჩქარე.